სახლში მომზადებული ძეხვი უფრო გემრიელია. თავარია ქათამი იყოს ნოსტე. პირველ ეტაპზე გავასუფთავოთ ქათამი. შემდეგ მოვათავსოთ დიდ ქვაფში, სტაფილოსთან და ხახვთან ერთად. ჩავასხათ წყალი, შავი პილპილის რამდენიმე მარცვალი, დაფნის ფოთოლი და მარილი. და დავდგათ დაბალ ცეცხლზე სრულ მოხარშვამდე. და როგორც კი ქათამი მოიხარშება, უნდა გადმოვიღოთ, გავაგრილოთ და გავაცალოთ ძვლებისგან. ასევე დაგვჭირდება 300 გრამი ბულიონი, რომელშიც უნდა გავხსნათ 10 გრამი ჟელატინი. და გავწუროთ 1 ჭარხლის წვენი, რომელიც დაგვჭირდება ფერის მისაცემად. შევკმაზოთ მარილით, მშრალი ნივრით. აქვე ჩავასხათ ჟელატინი გახსნილი ბულიონში და ჭარხლის წვენი სასურველი ფერის მისაღებად. და გადავიტანოთ ყალიბში ფორმის მისაცემად. ყალიბი კი მოვამზადეთ ჩვეულებრივი ბოთლისგან. გადავაფაროთ პარკი და შევინახოთ 1 ღამით მაცივარში. და ალბათ დამეთანხმებით, რომ